მოგესალმებით. ჩემოსაყვარელმა წარმოებლებმა და ბავშვებო, მე გავაკეთე საბავშვო ლექსები პატარებისთვის წიგნი. შემდეგ აქ დავხატე ვახტანგ მეფე და აქ დავწერე ვახტანგ მეფეზე ლექსი. ეს აჩუაჩუ ცხენო, აქ აჩუაჩუ ცხენოზე ლექსი და აქ ცხენი დავხატე. ეს ეკლეყო მამალოზე, ეს აქ დავხატე მამალი და აქ დაწერა ეკლეყო მამალოზე ლექსი. ეს აკაჩოთა სიწიფთა, აქ დავხატე აკაჩო და აქ დაწერა აკაჩოთა სიწიფთა ლექსი. ეს ზედა მთვარე, ზედა მთვარე დავხატე აქ და აქ დაწერა ზედა მთვარეზე ლექსი. ეს გვაჩვენე კიდე რა გააკეთეთ? ეს რა არის? მზე. ძალიან ლამაზი. დაიმშვიდე. ნახვამდი.